ჩვენ გავაუმჯობესებთ Hyper Light Spin Sonics GTA 5-ში. Sonic X-ს აქვს ლეგენდარული სინათლის სიჩქარის ბეჭდების ძალა და ვერავინ შეაჩერებს მას. და მომიწევს ვიპოვოთ სიჩქარის ბეჭდები და გამოვითაროთ ჩვენი Hyper Light Speed Sonic-ის ფორმა ყველაზე ძლიერამდე. შევძლებთ თუ არა გავხდეთ მსოფლიოს ყველაზე სწრაფი. წავედით! ვაი, ჯანდაბა, სრულიად დავიღალე. მას შემდეგ, რაც ქაოსის ზურმუხტები გამოვიყენე ჰაიპერსონიკად გადასაქცევად, ჩემი ძალა საკმაოდ შემცირდა. მოვახერხე სამყაროს გადარჩენა დოქტორ ეგმენისგან, მაგრამ ჩემმა სხეულმა ვერ შეძლო ამდენი ჯალის ათვისება და ახლა სრულიად განადგურებული ვარ. მთელი ჩემი სიჩქარე დავკარგე. წევდიანია, მაგრამ მგონია, რომ ჩემი როგორც გმინის დღერის დღეები სრულიად დასრულდა. მოდი ვნახოთ, იქნებ შენს დახმარებაც შევძლო. გამარჯობა ბატონო, მე სონიკი ვარ. პრაქტიკულად სუპერგმირი ვარ. მსოფლიო დოქტორ ეგმენისგან გადავარჩინე. რამეში ხომ არ გჭირდება ჩემი დახმარება? არა, მაგრამ მოიცადე, არ წახვიდე. მე შემიძლია დაგეხმარო მიუხედავად იმისა, რომ გამხდარი ვარ. უნდა ვაღიარო, მთელი ჩემი ძალა დავკარგე. მოიცადე, თითქმის დამეჯახე. ადამიანებიც აღარ მცემენ პატივს. ვის ვატყუებ საერთოდ? ეს საშინელებაა. ეხლა ესაა ყველაზე სწრაფი სირბილი, რაც შემიძლია. ასე რომ სჯობს აქ დავიმალო და არავინ დამინახოს. ჩემს სისწრაფეს ვეღარასდროს დავიბრუნებ. ჩემს ძალას ვეღარასდროს დავიბრუნებ და ყოველთვის უცნაური ვიქნები, ჯანდაბა. ო, დიახ, ნახეთ რა სწრაფად მივდივარ, ეს დაუჯერებელია. მე ისეთი სწრაფი და ძლიერი ვარ. ეს ის მომენტია, როცა სამყაროს განადგურების დრო დადგა ჩემთვის. დიახ, ყველამ ნახეთ როგორ ვანადგურებ თქვენ სულელურ და საცოდავ პლანეტას. მთელ ქალაქს გავანადგურებ და ჩემს ყველა ხელქვეითს მოვიხმობ. ო, დიახ. ჯანდაბა, რა იყო ეს აფეთქება? რა მოხდა ქალაქში? უნდა ავიდე და ვნახო ჯანდაბა, რა მოხდა? ღმერთო ჩემო, ეს კატასტროფა საშინელია. აქედან მივუახლოვდები, თუმცა ჩანს რომ ძალიან საშიში მონსტრები არიან. კარგი, მე ძალიან პატარა ვარ, ასე რომ ვერ შემამჩნევენ. სწრაფად, აქ მოვდივარ და ვიმალები. ჯანდაბა, რაზე ლაპარაკობენ? ჰა-ჰა-ჰა! სამყაროს განადგურება დაიწყო. მოდი დავიპყროთ ეს პლანეტა. ჩემო ერთულო ხელქვეითებო, სონიკი როცა ააქტიურებს თოთკა ეგზეს, თითოეულ თქვენგანს გაქვთ სინათლის სიჩქარის ბეჭედი და შენ ჩემო ყველაზე ერთგულო ხელქვეითო, ინახავ ბეჭედს, რომელიც ყველაზე მეტ სინათლის სიჩქარეს შეიცავს. იმ ბეჭედს, რომელიც მე მაქვს გამოყენებული. მე მას ჩემს სიცოცხლის ფასად ვიცოდი, ყველაზე შეუძლებელი გამოცდით, რაც კი შეიძლება მოგაფიქრდეს. ასე მომწონს. წაიღეთ სინათლის სიჩქარის ბეჭდები, რომ ვერავინ იპოვოს ისინი შეუძლებელი გამოცდებით. და შენ, ჩემო პატარა ახალო ხელქვეითო, დარჩი ქალაქში, რომ გაანადგურო ყველა, ვინც მოგიახლოვდება. დიახ, ბატონო, ამ ბეჭედს ჩვენად ვაქცევ და არავის მიუშვებ ახლოს. ასე მომწონს, დანარჩენები მივდივართ. ხვალ აქ შევხვდებით, რომ იმავე დროს დავასრულოთ სამყაროს განადგურება. რა ჯანდაბას? ეს ბეჭდები, რომლებსაც სინათლის სისწრაფეს აძლევთ, მთელ სამყაროს გაანადგურებენ. ერთი წუთით უკვე მიდიან. კარგი, ახლა ყველა წავიდა. ასე რომ შემიძლია მიუახლოვდე და ერთი წუთით ის ჯერ კიდევ არ წასულა. ნახოთ რას ამბობს. აქ არავინაა, იქაც არავინაა. ეს საქმე ჩემთვის ძალიან მარტივი იქნება. ოჰ, დიახ. კარგი, ეს არის ბოლო შანსი რაც მაქვს. თუ მას მანამდე დავარტყამ, სანამ დამინახავს და გამოვიყენებ იმ ბეჭდის სინათლის სიჩქარის ძალას, ჩემ სისწრაფეს დავიბრუნებ და კიდევ უფრო სწრაფი ვიქნები. ასე რომ, მივდივარ. ისე რომ ვერ მიხვდეს, აი ეს. არ ადგე სულელო Sonic.exe-ს მსახურო. აი ასე, აი ასე და აი ასე. ო, დიახ. კარგი, მგონი შევძელი. დავამარცხე ის. ეხლა ამ სინათლის სიჩქარის ბეჭედს გამოვიყენებ, რომ გავიუმჯობესო ფორმა და სისწრაფე. და ასე შევძლებ მსოფლიოს გადარჩენას. დიახ! ღმერთო ჩემო, ჰიპერსონიკის ფორმა დავიბრუნე. ეხლა ცოტა უფრო სწრაფი ვარ. დიახ! ამ სისწრაფით შემდეგ Sonic.exe-ს მსახურს დავამარცხებ. შევაგროვებ ყველა სინათლის სიჩქარის ბეჭედს, რაც შემიძლია და ასე გავიუმჯობესებ სისწრაფეს, სანამ იმდენად სწრაფი არ გავხდები, რომ გიგანტურ ბოსს დავამარცხებ, სანამ ისინი მსოფლიოს გაანადგურებენ. დიახ. და აი აქ ვარ ამ ტრასაზე. ო, რა უცნაურია. აქ სისწრაფის გამოყენება არ შემიძლია, თორემ სიცარიელეში ჩავარდები. ეს რა ჯანდაბა, Sonic X-ე? კეთილი იყო შენი მობრძანება სიკვდილის ტრასაზე. მე მოვამზადე ტრასა, სადაც ერთი შეცდომა ნიშნავს შენ სრულ სიკვდილს და განადგურებას და სადაც სისწრაფის გამოყენება წინსვლისთვის ვერ შეძლებ. ასე ვართმონდები, რომ არავინ მივა ბეჭდამდე. და თუ ვინმე როგორც შენ მაინც მივა, რამდენიმე წამში გავანადგურებ. აი ასე. ასე გგონია, თუმცა სისწრაფის გამოყენება არ შემიძლია. ძალისა და მოქნილობის დიდი ნაწილი დავიბრუნე. ამიტომ ეს ნახტომები ჩემთვის ძალიან მარტივია Sonic Point X-ზე. უბრალოდ უნდა ვიყო ფრთხილად, რომ არ ჩავარდე სიცარიელეში. ახლახან დავიბრუნე ჩემი ფორმა და არ მსურს მისი დაკარგვა. ასე რომ ფრთხილად მივდივართ, რომ არ ჩავარდეთ და ვხტები. უი, ძლივს გადავრჩი. ისევ ვხტები. იდეალურად. თუ ფრთხილად მოვიქცევი, გამომივა. არ არსებობს პარკური, რომელიც ვერ გადავხდე. ვერაფერი შემაჩერებს. მე ვარ ჰიპერსონიკი და შევძლებ განვითარდე ისე, რომ სინათლის სიჩქარეს მივაღწიო. კარგი, ახლა ო, ეს კი მართლა საშიშია. ერთი არასწორი ნაბიჯი და ჩავარდები სიცარიელეში. ამიტომ ფრთხილად მივდივარ აქეთ. დიახ. კარგი, გამომდის. ვხტები? ვიღებ აჩქარებას და ვხტები და არ ვჩერდები. იდეალურად. ასე შეუჩერებელი ვარ. მხოლოდ ცოტა კიდე უნდა გავაგრძელო და წავედით. ასე ყველაფერს შევძლებ. აი ასე უნდა გაკეთდეს. წავედით. უი, ერთი წამით თითქმის ჩავარდი სიცარიელეში. ძალიან ცხინს რომ ახლა ვერ ვათავისუფლებ მთელ სიჩქარეს რაც მაქვს. მაგრამ უნდა ვცადო და ფრთხილად. კარგი, ვისარგებლებ და ამ მხრიდან წავალ. შესანიშნავია, ყველა გამოცდას საკმაოდ კარგად ვახერხებ და თუ ასე გავაგრძელებ, კი, უზარმაზარი ნახტომია. აქ ცოტა უფრო მეტად შემიძლია სიჩქარის მომატება და ჩემი სიჩქარის ნაწილი გამოვიყენო, მაგრამ დიდხანს ვერ შევძლებ. ეს აღმართი ეხლა გამირთულდება. წავედით! ძალა უნდა მოვიკრიბო. და კი, დასრულებულია. ამ ბარიერს ადვილად გადავხტები და ამ მეორესაც. ეხლა ფრთხილად უნდა ჩავიდე, რომ შემდეგ ძლიერად ავიდე. კი, სუპერ, იდეალურად გამომდის. ეხლა ფრთხილად ჩავდივარ და ერთ-ერთ ბოლო გამოცდას უნდა შევეჭიდო. თუ ეს წისქვილები დამარტყამენ, დავიღუპები. ასე რომ წავედით, ყველაფერს ვდებ. არა, დამარტყა. ჯანდაბა. ეს უფრო რთულია ვიდრე ჩანს, ამიტომ მეორე მხრიდან ვცდი. არა, ფრთხილად. და ძლივს გადარჩი, შესანიშნავია, როგორც ჩანს გამომივიდა. ეხლა კი მთელი სიჩქარით რაც დავაგროვე, წავედით აქედან მოვდივარ. დიახ. მთელი ამ სიჩქარით და ძალით რაც შევინახე, შენსას მიიღებ Sonic X-ე და მე დავიტოვებ იმ სინათლის სიჩქარის ბეჭედს. დარწმუნებული ხარ? ძალიან მინდა ეს ვნახო. არასდროს არავის დავმარცხებივარ. და აი ეს მიიღე, ნახე ჩემი სიჩქარე როგორ გირტყამ. დიახ, და ახლა აქედან წადი. სიამოვნება იყო შენი დამარცხება. შესანიშნავია, მისია შესრულებულია. მე ამ ბეჭდის სინათლის სიჩქარის ძალას შევიწევ, რომ ჩემი ფორმა გავაუმჯობესო და უფრო სწრაფი ვიყო, ჰა? სწრაფი დავალებაა, გაქვს მხოლოდ 20 წამი, რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გააუმჯობესო ჰიპერსონიკის სიჩქარე. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას ჰიპერსონიკი, შეძლებ სინათლის სიჩქარით სიარულს, როგორც ის. ასე რომ მე შენს ადგილას ვიჩქარებდი, დრო გვეწურება. არა. ო, კი! ეხლა ჩემი სინათლის სიჩქარე გათავისუფლებულია, ასე რომ მივდივარ შემდეგ Sonic X-ს მსახურთან. ის გაიგებს რა სიჩქარე მაქვს, კი? კარგი, უკვე აქ ვარ ამ ქალაქში, რომელსაც Sonic X-ს მსახურები ანადგურებენ, მაგრამ მზად ვარ სინათლის სიჩქარით ვირბინო და ყველაფერს ბოლო მოვუღო. მართლა ფიქრობ, რომ საკმარისად სწრაფი ხარ, რომ ჩემთან გამკლავდე? ჩემმა მსახურებმა მთელი ქალაქი გაანადგურეს და შენც გაგანადგურებენ. შეუძლებელია, რომ მათზე სწრაფი იყო. დიახ, ამას ახლავე დავამტკიცებთ, ნახე რა სისწრაფე მაქვს. მე საკმარისად სწრაფი ვარ, რომ დროზე მივიდე და არ მოგცეთ საშუალება მთელი ქალაქი გაანადგუროთ. ყველა შენს სულელ დამხმარეს დავამარცხებ. ეს ქალაქი გადარჩება და შემდეგ მთავარ ქალაქსაც გადავარჩენ. ნახავ ამას. წავედით! ამ ნანგრევებს ჩემი სინათლის სისწრაფით ავცდები. მოემზადონ შენი სულელი დამხმარეები, რადგან მათზე მივდივარ. აი აქ არიან. აი მიიღეთ ეს. გამეცალეთ გზიდან ახლავე, სინათლის სისწრაფით მივდივარ, დრაფით მივდივარ და საკუთარი ენერგიის შექმნა შემიძლია, დიახ. სინათლის საკუთარი ენერგია, რადგან ასე სწრაფად მივდივარ, აი ეს და ეს მიიღეთ. ცოტა მუშტების დარტყმა მაქსიმალური სიჩქარით, რა სიტყვით ლუზერები? დიახ, აი ეს მიიღე და შენც მიიღე. მგონი ეს კისერი აღარ გჭირდება, ჯობია გადააგდო. სორტო, დიახ! წყეულო მონსტრები, გინდათ სამყაროს განადგურება? ნამდვილი სონიკი სინათლის სიჩქარით მოვიდა და ჩემი ჰიპერფორმით. დიახ, შესანიშნავი ზონა გაწმენდილია. როგორც ჩანს, აქ კიდევ არიან, ასე რომ მიიღეთ. აი ეს მიიღეთ. წავედით, წავედით. ოჩა! დარტყმა შენთვის. ღმერთო ჩემო, აქ ძალიან ბევრნი არიან, სხვა გზა აღარ დამრჩა. სინათლის სიჩქარის წრეზე ვირბენ, რომ ტორნადო შევქმნა. ყველას მოგიზიდავთ. ასე მოუღებ ბოლოს ამ სულელ ხელქვეითებს. დიახ! სამუდამოდ დამემშვიდობეთ, იდიოტებო. იმედი მაქვს გაკვეთილი ისწავლეთ. შენ იქ გაშეშებული დარჩი და თქვენ ორნი სროლა შეწყვიტეთ. ეს თქვენი დასასრულია. ოჩა, ნელ-ნელა სულ უფრო ცოტა რჩებით. წამოდი, შემიძლია ეს. ვაიკა ჯერ კიდევ ბევრნი ხართ, მაგრამ ეს არ მადარდებს. დიახ, გამეცალეთ გზიდან წყეულო დამხმარეებო. ეს თქვენი დასასრულია. შენც გამეცალე და შენც გთხოვ შეწყვიტე შეწუხება და შენც ასევე მეგობარო კიდევ ერთი ნაკლები. და თქვენც გამეცალეთ გზიდან, შესანიშნავია. უკვე მივდივარ იქ, სადაც ბოსია. ეს ძალიან მარტივია. დიახ, უბრალოდ უნდა გადავხტე ამ გზაზე და ერთი წუთით. ისე სწრაფად მივდივარ, თითქოს დრო გაჩერდა. ჩემი სინათლის სიჩქარე უმჯობესდება. ანუ შემიძლია მუშტი დავარტყა და ღმერთო ჩემო, როგორ მიედინება სინათლის სიჩქარის ენერგია მასში. დიახ, ეს საოცარია. ამ სიჩქარით შემიძლია ყველა დავამარცხო, ისე რომ თითქმის ვერც კი მიხვდებიან. სიგიჟეა, რა ძალასაც მივაღწიე. აი ეს მიიღეთ. ჩემი სინათლის სიჩქარის ელექტროენერგია ნელ-ნელა იშლება და დიახ, ყველა ასე დაეცა, ასე რომ წავედით. დავიტოვებ ცოტა ენერგიას ბოსისთვის, რომელიც უკვე თითქმის მზადაა. თქვენ კი მიიღეთ ეს. დიახ. ვაქნებ ხელებს ისე სწრაფად, რომ სინათლის სიჩქარით ვქმნი ენერგიას ჩემს გზაზე. და ეხლა ასე ჩავხტავ მთელ ჩემს ძალას. აი სულელო. მე ბევრად უფრო სწრაფად მივდივარ, ვიდრე წარმოიდგენდი. გავაკეთებ ტორნადოს, რომ ჩემი მთელი ძალა შემოგახვიო და გაგანადგურებ ჩემი სინათლის სიჩქარით. ყველაფერი დაუბრუნდეს ნორმალურ მდგომარეობას ახლავე. დიახ, ეხლა კი გთხოვ გადი, ჩემი ბეჭედი დაასვარე, დროა გადავიდე სინათლის სიჩქარის ჰიპერსონიკის შემდეგ დონეზე. ჰა, დიახ, ეს ქალაქი გადარჩა, მაგრამ უნდა მივხედო დანარჩენ ადგილებს, რომლებიც ჯერ კიდევ საფრთხეშია. ასე რომ მთელი ძალით მივდივარ. აქ ვარ! ეს რა ჯანდაბაა? ძალიან საშიში ტრასა, რომელიც მთელი ქალაქის განადგურებას გეგმავს. მოგესალმები სიკვდილის დრაკონის ხახის დიდ წრეზე. ეს არის წრე სავსე საფრთხეებით და ჯოჯოხეთის ერთგული მსახურებით, რომლებიც მთავარ ქალაქს გაანადგურებენ. მხოლოდ ის, ვისაც სინათლის სიჩქარის ძალა აქვს, შეძლებს მის დასრულებას. და საკმარისია, აღარაფერი თქვა. მე ჩავხტავ სინათლის სიჩქარეს და ამ წრეს დავასრულებ. უნდა გავაკეთო ეს სწრაფად, რომ მივაღწიო მასთან, იმასთან, იმ დრაკონის პირთან. ფრენა არ შემიძლია, მაგრამ სწრაფად სირბილი კი შემიძლია. აი მივდივარ. უაუ, აი ასე. არ ვიცი რას გულისხმობდა ჯოჯოხეთის მსახურებში. ერთი წუთით, რა ჯანდაბაა? ესენი ცეცხლოვანი მახვილებით შეიარაღებული ჩონჩხებია. ეი, გამეცით გზა! მართლა გგონიათ რომ შემაჩერებთ? ეს ტრასა მთლიანად ჩემიაო. რამდენი ჩონჩხიც არ უნდა იყოს, მაინც ვერ დამამარცხებთ. სად მიდიხარ შენ? ჰეი, ჰეი, ჰეი! ეს ტრასა აუცილებლად უნდა დავძლიო. და აქ კიდევ არიან. ეს სცადეთ, გამეცალეთ გზიდან. ჯოჯოხეთის მსახურებო, ვერ შემაჩერებთ, წინასწარ გაფრთხილებთ. ვირბენ ისე სწრაფად, როგორც შემიძლია და გაგანადგურებთ, თუ საჭირო იქნება. ჰეი, ჰეი, გამეცალეთ გზიდან, სულელებო. გეყოფათ ყველგან გამოჩენა, ვერ შემაჩერებთ, უკვე გეუბნებით. აი ისინი არიან. ეხლა ჩემს სუპერ სისწრაფეს გამოვიყენებ და გაგიტანთ. ოჩა, დიახ. საბოლოო ჯამში თქვენ მხოლოდ ძვლების სტომრები ხართ. არა, არა, გაჩერდით. ბევრად უფრო სწრაფი ვარ ვიდრე თქვენ. სად მიდიოდი შენ უბედურო? და შენც მართლა ჩემკენ მორბიხარ. აი მიიღე ეს. და თქვენც გამეცალეთ გზიდან. დიახ. უი, ოჩა. წავედით, წავედით, წავედით. უნდა გავყვე მარშრუტს. მთელ ქალაქში შეიჭრნენ. რა ჯანდაბაა? ეს კიდევ უფრო საშიშს ხდის ყველაფერს. წავედით. ვედით! ღმერთო ჩემო, ეხლა უნდა ვიფრინო. ხელებს ავაფრიალებ, რომ ჰაერში წინ წავიწიო. აქ უნდა გადავფრინდე და დრაკონის თავზე დავეშვა. რომ შემოვბრუნდე და შიგნიდან გამოვჩნდე, ეს ერთადერთი გზაა, რომ გავაკეთო ეს. ასე რომ წავედით, წავედით! შემდეგ რგოლში გადავდივარ. აი აქ ვარ. იდეალური დაშვება და ყველას შემოუტრიალებ. ყველაფერი სისწრაფით. აქ მაღლა იმ სულელ სკელეტებს ვერ მიუწვდებათ ხელი. მით უმეტეს იმ სინათლის სიჩქარით, რა სიჩქარითაც მივდივარ. დიახ, დროა მოსახვევი ავიღო. ცოტა ვანელებ სიჩქარეს რომ არ ჩამოვარდე და პირდაპირ მონაკვეთზე ვაჩქარებ. მე ვიქნები ყველაზე სწრაფი სონიკი მთელ მსოფლიოში და მე გადავარჩენ მას Sonic.exe-ს ბრჭყალებიდან. შევდივარ დრაკონის შიგნით და ვაგროვებ საბოლოო მუშტს, რომ დავამთავრო მსახური. აი მოვდივარ. მოემზადე ჩემი საბოლოო მუშტისთვის. ყველაფერს ვდებ. ერთი წუთი, მეგონა რომ სუბუქი ნიავი მიდუძენი, რომელიც ეს სინათლის სიჩქარეა. აიღე, ესეც. ო, დიახ, სამუდამოდ დამემშვიდობე სულელო. გაეთრიე. ეს ძალიან სასიამოვნო დარქმა იყო, მაგრამ ეხლა კიდე უფრო უნდა განვითარდე ჩემს ახალ სინათლის სიჩქარისა და ჰიპერსონიკული ფორმაში. ო, დიახ, ეხლა ეს დრაკონი ძალას დაკარგავს. ქალაქი გადავარჩინე, ასე რომ გავრბივარ შემდეგ მსახურთან. ეხლა იმდენად სწრაფი ვარ, რომ წყლის ზედაპირზეც კი შემიძლია სირბილი. ასე რომ მოემზადე, მთელი ძალით მოვდივარ. და აი აქ ვარ ბოლოს და ბოლოს, რომ მოვიპოვო სინათლის სიჩქარის ბოლო ბეჭედი, სანამ გიგანტს დავიპყრობ. რა სამწუხაროა რომ ეს ჩემს წინააღმდეგ ხდება. რადგან შენს შანსს არც ერთს არ მოვცემ. მომიწევს გადალახო ტრასა ისე, რომ წყლის ზედაპირზე შეძლო სირბილი. ეს მხოლოდ ყველაზე სწრაფებს შეუძლიათ და უნდა სცადო რომ ეს ჩემამდე გააკეთო. ჩემი ბენზოხერხებით დაგჭრი. ეს ჩემთვის საფრთხე არ არის. ახლა ვენახავ რა სისწრაფე მაქვს. მაშ წავედით ვნახოთ ვინ არის საუკეთესო. 3 2 1. ბენზოხერხები ჩართულია და ბოლომდე მივდივარ, დიახ, ვერ დამამარცხებ იდიოტო. ისეთი სწრაფი ვარ, თითქოს სინათლის სიჩქარით მივდივარ და თუ ვერა, ნაცილებად დაგჭრი. ირბინე, ირბინე, ისეთი სწრაფი ვარ, რომ დროის შეჩერების ძალა მაქვს. ო, დიახ. აუ, რა მოხდა იქ გაჩერდი, მე მეგონა რომ სწრაფი იყავი. აბა, ეხლა თუ შეძლებ დამეწიო. მე ისეთი სწრაფი ვარ, რომ წყლის ზედაპირზეც კი შემიძლია სირბილი. და ის, ოხო, როგორც ჩანს ახლოს მომყვება, ასე იოლად არ დანებდება. მოკლედ, იოლი არ გექნება, ნახე რა სიჩქარე მაქვს. კარგი, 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 უნდა გამოვიყენო ეს შანსი. ეხლა როცა წყლის ზედაპირზე ვარ, უნდა ავიჩქარო. არა, და უნდა ავიცილო ჩავარდნა. კარგი, შესანიშნავად მივდივარ, თუმცა ის ისევ მომდევს. სიმართლე რომ ვთქვა, მართლაც კარგად გამგამოსდის. მაგრამ კარგად თამაში საკმარისი არ არის ჩემ წინააღმდეგ ძვირფასო ბენზოხერხიანი სონიკო. იმიტომ რომ მე აქედან ავდივარ და შემიძლია იქ წავიდე, სადაც სხვები არც კი ბედავენ. წყლის ზედაპირზე სირბილი? დიახ, წავედით, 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 ეს არაფერს დამაკლებს. შემიძლია ეს და ვხტები. ძალიან ახლოს მომყვება, უდავო ძალიან სწრაფია. მაგრამ მე სინათლის სიჩქარის ჰიპერსონიკი კიდევ უფრო სწრაფი ვარ. წავედით, წავედით, წავიდეთ, წავიდეთ. აქედან ვხტები, დიახ! ვირბენ წყლის ზედაპირზე გავრბივარ, ერთი წამითაც არ ვჩერდები. წავიდეთ ამ გზით, ვერ წახვალ, იდეალური დაშვება აქვს და წავედი, უკვე ფინალურ მონაკვეთზე ვარ. ეხლა ყველაფერს ვდებ. სიჩქარის ამაჩქარებელი სინათლის სისწრაფით. ო, დიახ, უზარმაზარი ნახტომი და გაჩერების გარეშე ჩემია ბოლო მოსახვევი. და აი უკვე დავტოვე უკან. თუმცა იქვე ჩნდება, ვაჩქარებ და ჩემიას! მოტოსახერხებზე ლაპარაკობდი. აი მიიღე მოტოსახერხები. ეს არის ნამდვილი სინათლის სისწრაფე. დიახ, გამეცალე გზიდან. ახლა როცა ნება რთო მივიღე, გადავდივარ ლაიტსპიდის ერთ-ერთ ბოლო ფორმაში, ჰიპერსონიკში. დიახ. ახლა ისეთი სისწრაფე მაქვს, რომ აღარა მხოლოდ სირბილით, არამედ ფრენითაც შემიძლია სინათლის სისწრაფით წასვლა. ასე რომ მივდივარ იმაზე, რაც მქონდა. ბოლო მოსახვევი, ყველაზე დიდი გაუმჯობესება. მე ვიქნები ნამდვილი ჰიპერსონიკი, სინათლის სისწრაფით წავალ და აი აქ ვარ, ბოლოს და ბოლოს შენს წინაშე. მე ცინება რომ მგონია შეგიძლია დამამარცხო. ჩემი საბოლოო ბეჭდის მისაღებად მოგიწევს მთელ მსოფლიოს შემოუარო. და შემდეგ ჩემს სამფლობელოში უნდა შემოხვიდე, რომ კოლიზეუმში დამიპირისპირდე, რადგან სიკვდილი ერთადერთი გზაა რომ დარჩე ჩემს ბეჭედთან. მაშ წინ, ნახავ რისი გაკეთებაც შემიძლია. მთელ მსოფლიოს სინათლის სიჩქარით შემოვივლი. წავედით, წავედით! კარგი, საკმაოდ სწრაფად მივდივარ. მაგრამ ეს საკმარისი არ იქნება. უნდა გამოვიყენო ჩემი ძალა, რომ ვიფრინო. წავედით! დიახ! ეს კი ნამდვილი სიჩქარეა. უკვე სინათლის სიჩქარის კვალი დამრჩა უკან. წავედით! კიდევ უფრო მეტ სიჩქარეს ავიღებ. ამას შევძლებ. ქვემოდან გავივლი, აქედან გამოვალ. წავედით! აი ასე უნდა გაკეთდეს. კარგი! მხოლოდ წრე უნდა დავასრულო. ცოტა რთულად ჩანს, მაგრამ ამას შევძლებ. თუ ვინმეს შეუძლია ამის გაკეთება, ეს მე ვარ. ლაითი, სპიდი და პერსონიკი სრულ ძალაზე წავედით. ვაუ! საკმაოდ სწრაფად მივდივარ. არასდროს მიფიქრია, რომ ასეთ სიჩქარეს მივაღწევდი. აი იქ ვხედავ ობიექტს. ეხლა 9000 მეტრზე ვარ, მაგრამ თუ აქვე ვიტრიალებ, ამას შევასრულებ. წავედით! თითქმის მივედი. რეკორდულ დროში სრული წრე დავარტყი. ეხლა იმ მონსტრს თავს გაუხეთქავ. მოვდივარ. დიახ, მოემზადე, იმიტომ რომ ეს შენი დასასრული იქნება. უკვე აქ ვარ და აი ბეჭედს ვხედავ. ის მთლიანად ჩემი იქნება და ცხეულო, ვიცოდი რომ ასე მარტივი არ იქნებოდა. კარგი, მოდის. ის ჩრდილივითაა, ძალიან სწრაფად მოძრაობს, თითქმის ვერ ვხედავ. და ახლა მან იტყო ჩემი შთანთქმა, გამიშვი და ეს სცადე. სინათლის სიჩქარის სხივი. რთულია მასზე მოხვედრა, მაგრამ როგორც კი მოვარტყამ, დავამთავრებ მას. აი აქ ხარ, მიიღე ეს და ეს. მოგცემ დარტყმებს, სანამ ვეღარ გაუძლებ. მიწაში დაიმალა. მაშინ ამოგიყვან ჩემი სინათლის სიჩქარის სხივით. არა, რა გამიკეთა? კარგი, აი აქ ხარ. გამოაჩინე თავი და ეხლა მაქვს შანსი გაგანადგურო. ცდილობს მიწაში ჩამითრიოს, მაგრამ აი აქ ხარ. გამიშვი და მოდი აქ. დაგიჭირე. აი ეს მიიღე. ეს და ეს. და ახლა გასინჯე ჩემი საბოლოო დარტყმა. სინათლის სიჩქარით. მგონი ვერ გაუძლე. ეხლა დადგა დრო, ბოლო ბეჭედი ყველასგან, ყველაზე დიდი. ეს მომცემს ძალას, რაც მჭირდება Sonic.exe-ს დასამარცხებლად და მსოფლიოს გადასარჩენად. წავედით. დიახ. ეს ნამდვილად ძალაა. ამ ზომით მე ისეთი დიდი არ ვარ როგორც ის, მაგრამ ბევრად უფრო სწრაფად ვმოძრაობ, ასე რომ მზად იყოს. მე დავამარცხებ მას და ჩემ სიჩქარესთან ერთად გადავარჩენ მსოფლიოს. კარგი. კარგი, უკვე მეორე დღეა, იგივე დროს. დროა ჩემი ხელქვეითები აქ მოვიდნენ. ერთად დავიწყოთ მსოფლიოს განადგურება და ერთი წუთით შენ. დიახ, მე აქ ვარ, სინათლის სიჩქარით. აქამდე მოვედი. მე დავამარცხი შენი ყველა ხელქვეითი და შევიწოვე ყველა სინათლის სიჩქარის ბეჭდის ძალა, ასე რომ გააგრძელე, ძალიან მაღალი ხარ, მაგრამ იქნები თუ არა ჩემზე სწრაფი? მოდი შევამოწმოთ. შენ არასწორ ადამიანს ეჩხუბე. დაიწყო სამყაროს დასასრული. მე დაგამთავრებ ჩემი სიჩქარით. წინ, ერთი წუთით, რა მოხდა? მთელი მსოფლიო ინგრევა და რა? მან თავისი ნამდვილი სახე გამოავლინა. ბოლოს და ბოლოს ის საშინელი მონსტრია. და რა თქმა უნდა, ძალიან სწრაფია. სინათლის სიჩქარეზე კიდევ უფრო სწრაფი. ძლივს ვხედავ მის დარტყმებს რომ ავიცილო. გავხტები და გაგანადგურებ. რა ჯანდაბაა, ძალიან ძლიერია, მაგრამ არ დავნებდები. აქედან დაგარტყამ. აი ეს მიიღე. კარგი, შევძელი. ძალიან კარგი, მაგრამ ეხლა უნდა გავუსწრო და ქალაქის ბირთვიდან გამოვიყვანო. თუ არა და მთლიანად გაანადგურებს მას. სინათლის სიჩქარის სხივი. აი ეს მიიღე. არ ვაპირებ დანებებას, დაწყევლილო სონიკი. ექს-ეს საბოლოო ფორმავ. აი ეხლა. ღმერთო ჩემო, ისე სწრაფად მივდივარ, რომ ჩემი ბირთვი გადატვირთვას იწყებს. მგონია რომ შემიძლია სინათლის სიჩქარის მთელი ენერგია ჩავანალო, რომ გავაკეთო აფეთქება, რომელიც გაანადგურებს მას. თუ არა, წავედით! მოდი აქ, დაწყევლილო, ურჩხულო. ეს იყო შენი ნამდვილი ფორმა, შენი საბოლოო და საზიზღარი ფორმა. იცოდე, ამ საშინელი ფორმით ვერ დამამარცხებ. მოდი აქ და მე დავასრულებ ყველა Sonic X-ს. ვინც ფიქრობდა, რომ სინათლის სისწრაფით მოძრაობდა, ეს სამყაროს დასასრული არ არის. ეს შენი სამყაროს დასასრულია. ელვა სინათლის სისწრაფით. წამოდი, არ დავნებდები, დაგამარცხებ. აქ და ახლავე დაგასრულებ, სამუდამოდ და საბოლოოდ. ჰა! კარგი, ვახერხებ ქალაქიდან უფრო და უფრო შორს წავიყვანო. უკვე ძალიან შორს ვარ. ეხლა როცა მიახლოვდება, აი აქ არის. ეს არის მომენტი, რომ გავათავისუფლო სინათლის სიჩქარის საბოლოო აფეთქება. მთელი ენერგია, რაც დამიგროვებია, დაგამთავრებს. აქ და ეხლავე, აი ესეც. და ეს არის შენი დასასრული, სინათლის სიჩქარის აფეთქება. სამუდამოდ მშვიდობით, Sonic.exe. დაიკარგე უფსკრულში შენი საშინელი ფორმით. მზე ამოდის, ხალხი იღიმის და ყველა მიცის, რომ ახლა მსოფლიო უფრო უსაფრთხო ადგილია, იმიტომ რომ მე ყოველთვის დავიცავ მას. დაბრუნდა გმირი, რომელსაც ყველა ასე ელოდა, საუკეთესო გზით. იმიტომ რომ მე ვარ ჰიპერსინათლის სისწრაფის სონიკი, დიახ.